მოგესალმობით ყველას. ახალი წლის სუფრებისა და სტუმრიანობის შემდეგ დამითანხმებით, რომ სახლის დალაგებისთვის დამხმარე ნამდვილად საჭიროა. სწორედ ამიტომ დღეს მე მოგიყვებით Samsung-ის ახალი ჭკვიანი რობოტი მტვერსასრუტების სერია JetBot Plus-ზე. Samsung-ს მართალია, როგორც ბრენდს ჩემი მხრიდან წარდგენა არ სჭირდება. იგი უკვე რამდენიმე 10 წლეულია ბაზარზე და ასეულობით სხვადასხვა პროდუქტს გთავაზობს. მათ შორის არის მტვერსასრუტებიც. Jet სერია და ზოგადად რობოტი მტვერსასრუტები ბრენდის წარმოებაში არც ისე დიდი ხნის წინ გაჩნდა, თუმცა მომხმარებლის ნდობა მან ნამდვილად მალევე დაიმსახურა. რაც შეეხება JetBot Plus მტვერსასრუტების სრულიად ახალი სერია, სულ ცოტა ხნის წინ ვიხილეთ. ის სახლის დალაგების პროცესს ნამდვილად გვიმსუბუქებს და გვიხალისებს. ბრენდმა ამ მოდელებით ბევრი სიახლე შეიტანა რობოტ მტვერსასრუტებში. მისი გამოყენების შემთხვევაში ეს ჭკვიანი მოწყობილობა ჩვენი პატარე დამხმარე გახდება, რადგან იატაკზე ნებისმიერი ჭუჭყის არსებობისას ის მაშინვე ჩნდება ადგილზე და დაუყოვნებლივ ასუფთავებს მას. ალბათ ყველა და მეთანხმობით, რომ დიდი კომფორტია, როდესაც არეულ სახლს შენს ნაცვლად სხვა ალაგებს. Samsung JetBot Plus-ი რობოტი მტვერსასრუტების შესაძლებლობები უსაზღვროა. ამ მოწყობილობებს ნამდვილად ჭკვიანი მომხმარებლები ანიჭებენ უპირატესობას. მოდით უფრო დეტალურად ვნახოთ, რით არის გამორჩეული რობოტი მტვერსასრუტების ეს სერია. JetBot Plus ახალ მოდელებს წინათაობის მტვერსასრუტებთან შედარებით რამდენიმე ახალი გაუმჯობესებული მახასიათებელი შეიძლება ითქვას, რომ ღირსება შეემატა. მტვერსასრუტ ობიექტების ამოცნობა შეუძლია. მას თავზე პატარა ლაზერი, ეგრეთ წოდებული LiDAR სენსორი აქვს, რომლის მეშვეობით ოთახს ასკანერებს. ლაზერი ჭკვიანი მტვერსასრუტს არა მარტო ობიექტების გვერდის ავლა შეხმარება, არამედ საშუალებას აძლევს აღბეჭდას და დაიმახსოვროს სახლის გეგმა. ამ ფუნქციიდან გამომდინარე, მომხმარებელს შეუძლია რობოტის სახლში გადაადგილება აკონტროლოს და მონიშნოს ის ტერიტორია, სადაც არ სურს მისი შესვლა. გარდა ლაზერისა, მოწყობილობას წინ პატარა სენსორი აქვს, რაც ამარტივებს უსაფრთხო გადაადგილებას იმ შემთხვევაში, თუ ლაზერი საკმარისი არ აღმოჩნდება. ფაქტობრივად ის არც ობიექტებს ეჯახება, არც ვიწრო ადგილებში იჭედება და არც არასასურველ ტერიტორიაზე შედის. ერთი სიტყვით შემიძლია თამამად ვთქვა, რომ JetBot Plus-ში გაუმჯობესებულია სკანირების და ნავიგაციის სისტემა, რაც წინათაობის მოდელებში გაცილებით სუსტი იყო. მეორე მახასიათებელი არის კონტეინერის ავტომატური წმენდის დანადგარი, რომლის წყალობითაც მტვერსასრუტი ჩვენი გასაწმენდი აღარ იქნება. დალაგების დასრულების შემდეგ ის ბრუნდება სადგურზე, რომელიც ERPulse ტექნოლოგიის მეშვეობით ავტომატურად ასუფთავებს რობოტის კონტეინერს. ფილტრები და კონტეინერები მარტივად ირეცხება და მაგრდება უკან. ასე რომ ბევრს არ იწვალებთ. გარდა ამისა, გაუმჯობესებული ხუთშრიანი ფილტრაციის სისტემის მეშვეობით მტვერსასრუტში შესული მტვრის მიკრონაწილაკების 99.99% ფილტრებში ვერჩება. რობოტი უკან აბსოლუტურად სუფთა ჰაერს აბრუნებს, რაც განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ალერგიული ადამიანებისთვის. და მისი მეოთხე მახასიათებელია გაუმჯობესებული სიმძლავრე და მუშაობის ხანგრძლივობა. JetBot Plus სერიის მაქსიმალური სიმძლავრე 170 ვატია, ხოლო შეწოვის 30 ვატი, რაც ამ ეტაპზე Samsung-ის რობოტი მტვერსასრუტების სერიაში ყველაზე მაღალია. მოკლედ, JetBot Plus-ი განკუთვნილია ყველა ტიპის ადამიანისთვის. რობოტი უხმაურად მუშაობს და მაშინაც კი ალაგებს, როდესაც სახლში არავინაა. აპლიკაციის მეშვეობით ჩვენ შეგვიძლია რობოტის დისტანციური მართვა. სამსახურიდან, ქუჩიდან, ბარიდან, მოკლედ ნებისმიერი ადგილიდან შეგვიძლია, რომ რობოტს სახლის დალაგება დავაბალოთ. თუ კი სახლში 4 ფეხა მეგობრები გყავთ, JetBot Plus-ი იდეალურია, რადგან მათი ბეწვის პრობლემა აღარასდროს შეგაწუხებთ. ვერსასრუტს აქვს რბილი როლერი, რომელიც საკმაოდ მოხერხებულად და აკურატულად ახერხებს მყარის ზედაპირიდან ყველაზე პატარა ელემენტების აღებასაც კი. მიუხედავად უამრავი ოპერატესობისა, JetBot Plus-ს აქვს თავისი აქილევსის ქუსლი, ეს არის ხალიჩა. რობოტი საკმაოდ ეფექტურად წმენს ხალიჩის ზედაპირზე დაყრდნობილ ტვერს, მაგრამ არელოდოთ მისგან ხალიჩის ღრმა წმენდას და დასუფთავებას. ჯერჯერობით ეს ფუნქცია ჯობს, რომ ისევ სპეციალურ დანადგარებს დავუტოვოთ. ეს არის ის ყველაფერი, რაც შემეძლო JetBot Plus-ზე მეთქვა. ახლა დრო არის, რომ რობოტი პრაქტიკაში გამოვიყეროთ და ვნახოთ, რას გვთავაზობს Samsung-ი. პირველ რიგში გამოცოდეთ ობიექტის ავლის, სკანირების და დისტანციური მართვის ფუნქცია. რობოტის ამოცანა, რომ ამ შემთხვევაში იატაკზე დალაგებულ ნივთებს ისე აუაროს გვერდი, რომ ოდნავადაც არ შეეხოს მათ. დამეთანხმებით, რომ რობოტი დავალებას მარტივად არ თმევს თავს.
გარდა ამისა, მას სენსორები ეხმარება შეჩერდეს წინააღმდეგობებთან. კუთხეებში ან სიმაღლიდან გადმოვარდნის საფრთხის შემთხვევაშიც კი ასევე შეგვიძლია ტელეფონის აპლიკაციაში შევამოწმოთ, რამდენად კარგად მოახერხა რობოტმა ოთახის სკანირება. როგორც ვნახეთ, რობოტმა ჩვენ მიერ მოწყობილ ბარიკადებს გვერდი იდეალურად აუარა. გაუმკლავდა ყველა ტიპის ჭუჭყს და გაამართლა ის მოლოდინები, რაც მქონდა. მე პირადად ნამდვილად ვუწევ მას რეკომენდაციას და თავისუფლად ვანდობ საკუთარი სახლის დალაგებას. Samsung-მა დიდი ხანია დაამტკიცა, რომ ხარისხი ბრენდის მთავარი უპირატესობაა და ეს არც სხვა შემთხვევაში და არც JetPod Plus-ის მწარსასრულების შემთხვევაში დავიწყებიათ. რობოტი იდეალური დამხმარე იქნება თითოეული ჩვენგანის სახლში, იმიტომ რომ გაამარტივებს დალაგების პროცესს და მოგცემს მუდმივად წრიალა და სუფთა იატაკის გარანტიას. თუ კი ჯერ კიდევ ფიქრობთ რობოტი მწარსასრულების შეძენაზე, ნამდვილად გეტყვით, რომ JetPod Plus სერია საუკეთესო არჩევანია. მეტი ტექნიკური დეტალები და ფასები შეგიძლიათ იხილოთ ვიდეოს აღწერაში მოცემულ ბმულზე, მე კი დროებით გემშვიდობებით.